საპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე საინფორმაციო სამსახური ახალ 12-ზე სოფო ჩაკვეტაძე დაწნობთ. გარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ისევ დრონან აზერბაიჯანელებს გარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორია დაახლოებით 2 კვირის წინ უნდა დაეტოვებინათ. გარეჯის კომპლექსთან დაკავშირებით აზერბაიჯანულმა და ქართულმა მხარეებმა შეთანხმებას 20 მაისს მიაღწიეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსმა შოთაუტიაშვილმა განაცხადა, რომ ჩიკაგოში საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრისას პირველმა პირებმა ამ საკითხის მოგვარება სასაზღვრო უწყებების ხელმძღვანელებს დაავალეს. მისივე ინფორმაციით დაიმართა ასევე შეხვედრა საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზა გოგავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუპყრობლად შეუშვებდნენ. დავით გარეჯი იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფის სატელეფონო ხაზზეა. თორნიკე კვერენჩხელაძე, თორნიკე გამარჯობა. რა ვითარება არის დავით გარეჯის ტერიტორიაზე უშუალოდ ამ მომენტისთვის? მოგესალმებით სოფო, ჩვენ რამდენიმე წუთია რაც დავით გარეჯის ტერიტორიაზე შევედით და ვიმყოფებით. ჩვენ გავესაუბრეთ უდაბნოს ლავრის წინამძღვარს, არქიმანდრიტ ილარიონს და როგორც ის ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ვითარება დავით გარეჯში არ შეცვლილა. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები კლავდგანან იმ ტერიტორიაზე, თუმცა გადაადგილება უცხოელ ტურისტებს და ქართველ მომლოცველებს არ ეგრძალებათ და მას თავისუფლად შეუძლიათ გადაადგილება. თუმცა ამით ვითარება დავით გარეჯის უდაბნოს მონასტერში არ შეცვლილა და ყველა ელოდება სიტუაციის შეცვლას, როდესაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დატოვებენ აღნიშნულ ტერიტორიას. კიდევ ერთხელ შეგახსენებს, რომ 26 მაისს გადმოვიდნენ პირველად 6 მაისს გადმოვიდნენ პირველად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე და ისინი იმ დროისთვის უგზავნდნენ გადაადგილებას უცხოელ ტურისტებს და ასევე ქართველ მომლოცველებს. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ამ მომენტისთვის უდაბნოს მონასტერში სიტუაცია არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ გადაადგილება არ ეგრძალებათ მომლოცველებს და ვიზიტორებს, მაინც განან აზერბაიჯანელი მესაზღვრეები და არაპირებენ ტერიტორიის დატოვებას. ჩვენ რამდენიმე წუთში ალბათ უფრო მოგვეცემა საშუალება, რომ ავიდეთ და ადგილზე ვნახოთ ის ბილიკი, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეებიდან ჩვენ რამდენიმე წუთია მხოლოდ რაც მონასტერში მოვედით და მხოლოდ არქიმანდრიტ ილარიონთან მოახერხეთ გასაუბრება. ჩვენ ადგილზე ავალთ და ბოლო ინფორმაციას შემდგომ გამოშვებებში მოგაძებთ. ოფო, თორნიკე, რამე ინციდენტს ხო არ ქონია ადრილი? ინციდენტის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ ვრცელდება აქ. უბრალოდ სიტუაცია არის იგივე, როგორც იყო აზერბაიჯანელი მესაზღვრეებიდანგანან ეგრეთოდებულ პოსტზე, რომელსაც თვითონ ეძახიან პოსტს და იქედან არაპირებენ ტერიტორიის დატოვებას. დიდი მადლობა, ეს იყო თორნიკე კვერენჩხელაძე. ჩვენ დავით გარეჯის თემას მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით. მანამდე კი გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები მამუკა ჯიბლაძის გაუჩინარებასთან დაკავშირებით მიმართვას ავრცელებენ. განცხადებაში ნათქვამია, რომ ჯიბლაძე ნიჭიერი მათემატიკოსია და დიდი წვლილი აქვს შეტანილი სკოლის საატესტატო გამოცდების კომპიუტერული სისტემის შექმნაში. ცენტრის ყოფილი თანამშრომლები ჯიბლაძის გაუჩინარებასთან დაკავშირებით სამართალდამცველ ორგანოებს, საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ და სთხოვენ ყველა საშუალება და რესურსი გამოიყენონ ამ ფაქტის გამოსაძიებლად. სამართალდამცველთა მიმართ ასეთი თხოვნაა, რომ საქმე იქნეს გამოძიებული ოპერატიულად და ეფექტიანად. საზოგადოებისადმი მიმართვის მიზანი ის არის, რომ თუ რამე ინფორმაცია მოეპოვებათ ამ ადამიანის გარშემო, შეგვატყობინონ დროზე, ჩვენ შეგვატყობინონ, სამართალდამცველებს შეატყობინონ, როგორც უნდათ, და არასამთავრობო სექტორის მიმართვა ის არის, რომ ყურადღებით მოეკიდონ ამ საქმეს. ოზურგეთში ხვალისთვის დაგეგმილი აქციისთვის რაიონის გამგეობამ ქართულ ოცნებას თეატრალური მოედანი გამოუყო. აღნიშნულ მოედანზე ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია აქციისთვის უფრო დიდ მოედანს ითხოვდა, თუმცა საბოლოო შეთანხმებით არცია მაინც თეატრალურ მოედანზე გაიმართება. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ოზურგეთის გამგეობამ ქართულ ოცნებას 17 ივნის დაგეგმილი აქციისთვის თეატრალური მოედანი გამოუყო. აქციისთვის დათმობილ მოედანზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია კი უფრო დიდი ფართობის მოედანს ითხოვდა, რომელიც გამგეობის წინ მდებარეობს. თუმცა თვითმმართველობისა და კოალიციის წევრების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა, რომ მიტინგი მაინც თეატრალურ მოედანზე ჩატარებულიყო. მიკროსარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. მოედნის ნახევარი ფაქტიურად სარემონტო სამუშაოებს მოცული, იქვე მდებარეობს იუსტიციის შენობა, სადაც კანონით მანიფესტაციისა და შეკრებების შესახებ გარკვეული შეზღუდვები არსებობს.
ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი გია ქარცევაძე განმარტავს, რომ აქციის ორგანიზატორებს მხოლოდ გაფრთხილების ვალდებულება აქვთ, თუ როდის და სად ჩაატარებენ მიტინგს. გამგეობის მიერ შემოსაზღვრული ტერიტორიის შეთავაზება კი მას უსაფუძვლოდ მიაჩნია. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირობა მაქვს, რაც არის რეალური და ადეკვატური, არის ის, რომ პროკურატურა შენობას არ მოახვედრებს. სხვა დარჩენილი სხვა საზღვრები არ შეიძლება მოქმედ კანონმდებლობას. თუ აქციის მონაწილე არ ემატება 20,000, შეუძლიათ გაეშვებენ პარამეტრებს, ოღონდ არა პროკურატურის შენობის მიმართულებას. საკმარისი იქნება თუ არა მომიტინგეებისთვის ოზურგეთის ცენტრში გამოყოფილი ტერიტორია 17 ივნის გამოჩნდება. ორგანიზატორები აქციაზე 15,000-მდე მხარდამჭერს ელოდებიან. დმანისის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ქართული ოცნების წევრებმა განაცხადი შეიტანეს. კოალიციის ინფორმაციით 3,000-მდე ჰექტარი მიწისნაკვეთი მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის ოჯახის წევრებს საკუთრებაში გადაეცათ. კოალიციის ლიდერების განცხადებით რამდენიმე სოფლის მოსახლეობა საძოვრების გარეშე დარჩა. ამ და სხვა პრობლემებზე სასაუბროდ კოალიციის წევრები ადგილობრივებს დმანისის კულტურის ცენტრში შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა განათლება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა იყო. ქართული ოცნების ლიდერებმა ამ მოვრჩევლებს კოალიციის პროგრამა გააცნეს. მიმართეთ გამგეობას მოთხოვნით, რომ ყველა ის სამართლებრივი აქტი, რის საფუძველზეც მოხდა ამ მიწის ნაკვეთების გასხვისება, უმოკლეს ვადებში გადმოგვცენ ჩვენ, რათა ჩვენ შევისწავლოთ და მოვახდინოთ შემდგომი რეაგირება. მთელი საქართველო, ისე როგორც დმანის რაიონი ეკუთვნის ქართულ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას და შესაბამისად ყველას უნდა ქონდეს ამ სიმდიდრით, ამ სიკეთით სარგებლობის თანაბარი შესაძლებლობები. ვერც ხნავთ, ვერც ვთესავთ, არც საწვავის ფული გვაქვს. აი პირდაპირ გაღატაკებული და გაუბედური. საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის აქციონერისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. გავრცელებული ინფორმაციით მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნულ ქმედებაში ნაშაული შესაძლო ნიშნების დადგმასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. ჭირდება საქალები ბატონ ლევანის დაფინანსებით უფასო გადმოგეცემას, ასევე ვაფინანსებ კატარაქტის ოპერაციას. ახლა რომ შემოვდანდები ჩვენთან ექიმებთან, დიაგნოზს რომ დაგისვამენ, ბატონ ლევანი დააფინანსებს ამ ოპერაციას და ამავე საავადმყოფოში გაგიმას. საქართველოს პრეზიდენტი საქართველოში მოქმედ ბანკებს საზოგადოებაში სერიოზული ანტისაბანკო განწყობის ჩამოყალიბების შესახებ აფრთხილებს. როგორც მიხეილ სააკაშვილმა გუშინ ეროვნული ბანკი საკასო ცენტრის გახსნაზე განაცხადა, ხდება ადამიანებს, რომლებიც ბანკების მიერ ბინების წართმევის შედეგად ქუჩაში დარჩნენ. ამიტომ პრეზიდენტმა ბანკებს იპოთეკურ სასხებთან დაკავშირებით დიდი სიფრთხილისა და ბევრი ფაქტორის გათვალისწინებისკენ მოუწოდა. გარდა ამისა, გუშინ მან ლაზიტაში ბრიტანული სამართლის დანერგვა დაანონსა. მისი განცხადებით ლაზიტაში კომერციულ ტრანზაქციებზე ბრიტანული სასამართლო შემოვა. ლაზიკაში კომერციულ ტრანზაქციებზე შემოვა ბრიტანული სამართალი. ძალიან დიდ ექსპერიმენტზე შემივიდივარ. იმისათვის, რომ მივიღოთ კომერციულ ტრანზაქციების აბსოლუტური დაცულობა და გარანტირება შეპირველეში ქართველი და მათ შორის უცხოური ინვესტორების. ძალიან მაგარი რაღაცა ხდება. საქართველოს საბანკო სექტორი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სექტორი ჩვენი ეკონომიკის. აღმოჩნდა და ეს ილია ჭავჭავაძემ დაამტკიცა ჯერ კიდევ, რომ ქართველებს სისხლში აქვთ ბანკირობა და შეუძლიათ ეს საქმე. საერთაშორისო მასშტაბით სხვა შორის საქართველოს ბანკის აქციები ძალიან მაგრა კორტირებს ლონდონში, ძალიან ბევრ ნავთობიან და გაზიან ქვეყნის ბანკებს გადაუსწრო. საქართველოს პრეზიდენტი კრემლის ფულით საქართველოში პოლიტიკური პროცესების ყიდვის მცდელობაზე საუბრობს. მისი თქმით, წარმოუდგენელია ვერ მიხვდეს ვინმე, რომ საქართველოში დიდი რაოდენობით რუსული ფული შემოდის. საქართველოში, რა თქმა უნდა, ყველა დროში იყო ხალხი, ვინც დაიყიდება ნებისმიერ ფულზე, ეშმაკ შეეკრობა და სულსაც მიყიდის, მაგრამ საქართველოში არ იყიდება ორი რამ: ქართული სახელმწიფო და ქართველი ხალხი, აცხადებს სააკაშვილი. პირდაპირ მითითებით კრემლის საქართველოს შემოდის ძალიან ბევრი დიდი რუსული ფული. მაგრამ ერთი პატარა პრობლემაა. ამ ფულზე იყიდა მართლა ბრიყვი უნდა იყო, რომ ვერ მიხვდე, რომ ესაა რუსული ფული. თუ ბრმა არ ახარ, ყრუ არ ახარ, ყველამ კარგად იცის, რაც ხდება. მაგრამ ერთი პრობლემა აქვს. ჩვენ მეგობარ ამ ფულის გამომგზავნებს ჭყალებში და მათ ადგაურ წარმომადგენლებს. საქართველოში იყიდება რომელიმე დეგრადირებული პოლიტიკოსი ან დეკლასირებული. საქართველოში იყიდება რომელიმე, თქვათ, არ ვიცი, მოქმედიან ყოფილის რომელიმე წარმომადგენელი რომელიმე სფეროსი. საქართველოში, რა თქმა უნდა, არის ყოველთვის იყო ყველა დროში ხალხი, ვისაც ფეხებზე კიდია თავის ქვეყანა, გაიყიდება ნებისმიერ ფულზე და ეშმაკ შეეკრება, სულს მიყიდის, რომ გაიყიდეს. მაგრამ საქართველოში არ იყიდება ორი რამ:
ქართული სახელმწიფო ქალაქის მერი დიდი უგულავა და პრემიერ-მინისტრი ნიკა დილაური გუშინ კლუბ ტრიუმში სადაზღვაო კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრამდე კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ შეხვედრა შინაარსზე მათთვის უცნობი იყო. შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარი არ გაუკეთებია ნიკა დილაურს, ხოლო თბილისის მერი აცხადებდა, რომ სადაზღვაო კომპანიის წარმომადგენლებთან საუბარი ჯანდაცვის პრობლემატიკას, ხელმისაწვდომობას და სამომავლო გეგმებს ეხებოდა. უგულავამ ასევე აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის ტრადიციული შეხვედრები საზოგადოების ყველა ნაწილს სურვილი იყო, რომ კიდევ უფრო კარგად ჩავერთოთ ამ სისტემაში და რა თქმა უნდა, ეს შემდეგ და შემდეგ ჩვენს დაწინაურებას და ხელფასის დაზე იქნება სავარაუდოდ დამოკიდებული. ჩვენ გეგმავთ და ვხვდებით ისევე როგორც სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, ასევე ადამიანებს, რომლებიცაც სამუშაო სურს და არა აქვს სამუშაო, ვხვდებით სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკური პრეფერენციების მქონე ადამიანებს, ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურვილი შეიძლება ჰქონდეს შეხვედრის, გაიგოს სამომავლო ხედვა ჩვენი, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების. კამპანია ეშენდეხებას ფარგლებში კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა შეხვედრას ზუგდიდში გამართეს, რომელსაც არასამთავრობო მედია ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრების მიზანია საზოგადოება მიიღოს მეტი ინფორმაცია კამპანიის ეშენდეხება, მისი მიზნებისა და სამოქმედო გეგმის შესახებ, ასევე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე. შეხვედრაზე საუბარი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში მომხდარ ინციდენტსაც შეეხო, რა დროსაც საკრებულოს თანამშრომლებმა მეცხრე ათვლის ჟურნალისტის მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეშენდეხება შემდეგი შეხვედრა დღეს ბათუმში გაიმართება. სავარაუდოდ მოგვიწევს 30,000 ხელმოწერის შეგროვება საინიციატივო საკანონმდებლო ინიციატივისთვის და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენმა კოლეგებმა, ჩვენმა მეგობრებმა რეგიონებში იცოდნენ უფრო მეტი და ჩაერთონ უფრო აქტიურად აი ამ კამპანიას. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ რეგიონებში ეშენდეხების პოპულარიზაციის მიზნით, წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის მიზნით და არჩევნების დღესაც. კამპანია ეხება, რა თქმა უნდა, სამართლიან არჩევნებს და საზოგადოების ყველა წევრი ზოგადად დაინტერესებულია ამ თემატიკით, ამიტომ რა თქმა უნდა იმისთვის, რომ არჩევანი გააკეთო, უნდა იცოდე კონკრეტულად, ვთქვათ, სხვადასხვა მხარის აზრები, სამოქალაქო სექტორი რა თქმა უნდა დაინტერესებულია ამ კამპანიით. გორის რაიონის სოფელ არბოს მოსახლეობა უკვე 4 წელია საერიგაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვს. სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისა, 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. მას შემდეგ, რაც ერთდროულ სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება ცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას ალტერნატიული რძებით სარწყავი წყლის მიწოდების პირობა მისცა. მას შემდეგ 4 წელი გავიდა, მაგრამ სოფელს წყალი ჯერაც არ მიუღია. რითომ უნდა გაგვიკეთონ სარწყავი წყალი? არ ვიცი, შარშან გასკდა რაღაცაო და ერთი კაცი ვიღაცა, მეც არ ვიცი, ააფრიალა ჰაერშვე და იმის შემდეგ წავიდნენ და წავიდნენ. ეხლა კიდევ დადიან, სულ გვატყუებენ. აი დღეს გავაკეთებთ, ხვალ გავაკეთებთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ კი გავაკეთებთ, როგორ არა გავაკეთებთ, მაგრამ დღესაც არ გაკეთებულა, ომის შემდეგ ჩვენ წყალი არ აგვაქვს. გეუბნები კაცურად, ეხლა მოატრიალა წადინდეთ. რატო ბძანებაა ეგეთი? რა არ არის ბძანება? აბა მაშინ რა? აი რასაც გეუბნები. აი რა თქმაო, რა ჩემ საქმეს ვაკეთე. მომის მენეჯერია რომ ამის გარდა არის რამდენი სუპლიცი. მე და წადი იმ სუპლებში მიდი და. აქ ამაქ საქმე და ვისთან აქ საქმე? ჩემი საქმეა მეთქი. მოატრიალე წადი მე. რატო? აი პროსტა რა. რა გინდა ახლა მაიზამეთ ვიღაცა მე გეუბნები კაცურად. ამერიკის შეერთებული შტატების ვესტპოინტის სამხედრო აკადემიის კადეტებმა დავით აღმაშენებლის ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ენის შემსწავლელი კურსი დაასრულეს. შესაბამისი სერტიფიკატები ამერიკელ კადეტებს აკადემიის რექტორმა დავით ნარდაიამ გადასცა. 6 კადეტი და 1 ინსტრუქტორი ქართულ სამხედრო სასწავლებელში დაცულთი პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა. სამი კვირის განმავლობაში მათ რუსულ ენასა და ლიტერატურაში საკლასო მეცადინეობები ჩაუტარდებათ ეროვნული თავდაცვის აკადემიისა და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო აკადემიის თანამშრომლობის ფარგლებში და მილია 6 წარჩინებული ქართველი მსმენელის მივლინება შეერთებულ შტატებში, სადაც ისინი ერთდღიან საველე წრთნებს გაივლიან. სანაბული სახის თანამშრომლობა მნიშვნელოვნად უწყობს ხელს როგორც აკადემიებს შორის თანამშრომლობას, ასევე დიდი წვლილი შეაქვს უშუალოდ კადეტების მომავალი ოფიცრების კვალიფიკაციის ამაღლებაში.
საპატრიარქო პრემია რეგიონებში მოღვაწემო სიტუალური კოლექტივებისთვის ქართული გალობის ფონდი საპატრიარქოში გუშინ დაარსდა. ახალგაზრდა მეცნიერები ახლახან დარდასრული ლოტბარისა და ეთნომუსიკოლოგის დიდი დარაყანიძის სახელობის პრემიით დაჯილდოვდებიან. პრემიის ოდენობა 3000 ლარია. ფონდის პრეზენტაციაზე პატრიარქმა განაცხადა, რომ ქართველი ხალხი დახვეწილი გალობით და სიმღერებით გამოირჩევა, ამიტომ ერი ამ სარგანძურს უნდა გაუფრთხილდეს. ფონდის საქმიანობაში მნიშვნელოვან ადგილს დაიტოვებს ტრადიციული გალობისა და სიმღერის მეცნიერული კვლევის უძველესი ნიმუშებისა და ჩანაწერების მოძიება, აღდგენა და შესაბამისი აუდიო და ვიდეო ელექტრონული ვერსიების შექმნა. გალობა ღვთაებრივი წარმოშობისა, ზეციური წარმოშობისა და ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ამის მიმართ. ჩვენ სიმღერა და გალობა აკეთილშობილებს ადამიანის სულს და ახლავს იგი ზეცას. ეთერში ახალი 12-ში მიმდინარე მოვლენები. ახალგაზრდა არალეგალ ემიგრანტებს შეერთებული შტატებიდან დეპორტაცია აღარ ემუქრებათ. საუბარია 800,000-მდე, 16-დან 30 წლამდე ასაკის ახალგაზრდაზე, რომლებიც შტატებში 5 წელია ცხოვრობენ. დღეიდან მათ სწავლისა და მუშაობის ნებართვის მიღება შეუძლიათ. ახალი საემიგრაციო წესები მედიას შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააცნო და ის ძალაში დაუყოვნებლივ შედის. პრეზიდენტ ობამას განცხადებით ეს არის უბრალოდ მართებული ნაბიჯი, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკასა და უსაფრთხოებაზე დადებითი გავლენა ექნება. ექსპერტების შეფასებით პრეზიდენტის ინიციატივა წინასაარჩევნო პერიოდში ლათინოამერიკელი ამომრჩევლების ხმების მოპოვებაზეა გათვლილი. დღეს დილით ეროვნული უსაფრთხოების მინისტრმა ჯანეტ ნაპოლიტანომ გამოცნო ის ცვლილება, რომელსაც ჩემი ადმინისტრაცია საიმიგრაციო კანონში შეიტანს იმისთვის, რომ ის უფრო სამართლიანი და ეფექტური გახდეს, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ზოგჯერ მეოცნებეებს უწოდებთ. ეს ახალგაზრდები ჩვენ სკოლებში სწავლობენ, სამაზობლოებში ცხოვრობენ, ჩვენ შვილებთან მეგობრობენ და ჩვენ დროშაზე ერთგულებას იფიცებენ. ისინი გულში ყველაფრით ამერიკელები არიან, გარდა ფურცელზე ამერიკელად ყოფნისა. ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ ჩაფითი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ხმის მიცემა ეგვიპტელებს ორი დღის განმავლობაში შეეძლებათ. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო, რის საფუძველზეც მისი დათხოვის გადაწყვეტილება მიიღეს. ანტიბირთული საპროტესტო აქცია ტოკიოში ხელისუფლების მიერ ორი ბირთული რეაქტორის ამუშავების გადაწყვეტილების დასაპროტესტებლად 200-მდე აქტივისტი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციასთან შეიჭრება. აქციის მონაწილეები ბირთული ენერგიის წინააღმდეგ გამოდიან. ბირთულ ელექტროენერგიაზე ქვეყნის ელექტრომომარაგების 30% მოდის. შარშანდელი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით იაპონიაში არსებული 50-ვე ატომური ელექტროსადგური დაიხურა. მათი ხელახლა გახსნა ეტაპობრივად იგეგმება. მერსიტის სამხრეთ სანაპიროს ტროპიკული შტურმი კარლოტა უახლოვდება თარის სიჩქარე საათში 150 კილომეტრს აღწევს. მეტეოროლოგების პროგნოზით ციკლონი თანდათან ძალას იკრებს და ქარიშხლად გადაიქცევა. კარლოტა მერსიტის ცნობილ კურორტს აკაპულკოსაც ემუქრება. მოსალოდნელი ციკლონის შესახებ ადგილობრივი მოსახლეობა უკვე გაფრთხილებულია. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. ეთერში 3 საათზე დავდგმებით. დაგველოდებით.